ქალაქ ლორიანში ფრანგი მეცნიერები ფიქრობენ, რომ მიაკვლიეს ხერხს, რომელიც მოაგვარებს გადაჭარბებული თევზსჭერის პრობლემას. მათ გამოიგონეს ახალი ჭკვიანი ბადე, რომელსაც შეუძლია თევზის დახარისხება, სანამ ამას ნავზე მოათავსებენ. ეს მოწყობილობა, რომელიც ჯერ კიდევ გამოკვლევის პროცესშია, აღჭურვილია კამერებითა და სენსორებით. Donc là on peut voir par exemple en bleu ce sont tous les chars. ხედავთ რომ ფერებითა აღნიშნული თევზის სხვადასხვა სახეობა. ლურჯი სკუმბრია, ხოლო ვარდისფერი სარდინები. მეთევზეები უკეთესად ხედავენ ყველაფერს და შეუძლიათ შესაბამისად იმოქმედონ. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის სააგენტოს ინფორმაციით, ყოველ წელს დაახლოებით 20 მილიონ ტონას, ანუ დაჭერილი თევზების 25%-ს უკან ზღვაში აბრუნებენ. მაჩვენებელი თევზის სახეობების მიხედვით იცვლება. ჩემთვის ბევრართულია გემბაზე დახოცილი თევზების დახარისხება. სწორედ ამიტომ ჯობს ეს წყალქვეშ გავაკეთოთ. ეს ძალიან საინტერესოა. ჩვენ კარგად ვხედავთ რა მოყვება ბადეს. მეცნიერები ასევე მუშაობენ ბადის სარქველების შექმნაზე. სარქველების საშუალებით ის თევზები, რომლებიც მეთევზეებს არ სჭირდებათ, ბადისგან ადვილად გათავისუფლდებიან. Კიდევ ერთი უპირატესობა აქვს ეგრეთ წოდებულ ჭკვიან ბადეს. ის ზღვის ფსკერს არ აზიანებს.